საკვებად უვარგისი თევზი, გაფუჭებული კვერცხი, უმარილო პური და შედარებით დაბალი ხარისხის ხორცი. ახალციხის სათნოების სახლის ბენეფიციარები იმ პრობლემებზე ჩივიან, რომლებიც კვების დროს აწუხებთ. ხარჩო იყო. Ძალიან კარგი საჭმელი იყო. Ხორციანი საჭმელია. Ეხლა შენ როგორ შენი ოჯახში რო ბაზარში მიდიხარ, ვარჩევ ისეთი ხორცი საიდან შვილო? თევზი ხანდახან ძველია, იქ პარასკევობით ძველი. Პარასკევობით არის? Ай, როგორ ამჩნევთ რო ძველი? Ай, ყრალის სუნი აძის და მოიჭამლები, გულიგერევა შევჭამე და ცუდად გავხდი. Ცუდად დახტით, მოიჭამლე? Არ ვიცი, ნუ ცუდი შეგრძნება და ამიტომ. Შეიძლება ეხა მათი ვარში არ დადეს და აყროდა. Ყველას თევზი არ მოწონს ძველია, სხვა პრობლემა. ზოგი პურზე პრეტენზიას ამბობს, მაგრამ პური კარგია. Თევზი ცოტა კარგი არ გაუგზავნებენ, ამათი ბრალი ხო არ არის? ვისი ბრალია? Ვერა ვიცი, ვისი ბრალია. Თავრობამ ისე ქნას. Ხანდესხან გვერდში გაფუჭებული იქნება. Აი, აღარ იჯდება გვერდში ხანდესხან შვილო. Ეს ხარისხი ასორტიმენტი დამოკიდებულია თანხაზე. იქიდან იქნება თანხა მეტი დაფინანსება გამგეობიდან. Იქნება უკეთესი, რაც აკვირველია და როცა თანხა ნაკლებია, ნაკლებში ეტევა ხალხი და რა ქნა, შემოიტანეს კიდე რაღაც პური, რომელიც ალბათ იმითი, რა ქვია, მარილი არ აქვს და ბორჯომიდან მოაქვს, თუ საერთოდ გორიდან. აი, ტრანსპორტის ხარჯი არ ჟდება. აი, მე არ ვიცი, ეთყობა ვიღაცის ინტერესია, რომ ის გორიდან მოიტანონ და რატომ აგერ ქალაქშია, ხო, პური საუკეთესო. მოიტანეთ, ხო? არ ვიცი, მე არასდროს არის ხენი. Რაც აძლებდნენ, кай აძლებდნენ. Აი აქ ადამიანებს, რაც გინდა გააკეთეს იკეთე, მაინც ვერ ხედავენ. Ну, მოხდა ერთი ცალი დაფუსიმ, ხო? ბენეფიციარების უმეტესობა იმაზე ჩივის, რომ ულუფა მცირია და მათ ვერ ანაყრებს. გარდა ამისა, უფასო სასადილო შაბათკვირას არ მუშაობს და შეჭირვებულები ორი დღე საკვების გარეშე რჩებიან. ბენეფიციართა ნაწილი წუხს იმაზეც, რომ სათნოების სახლის სადილი მცირეწლოვნებისთვის გათვალისწინებული არ არის. შეჭირვებულები პურთან და სხვა საკვებთან ერთად ორ შაბათობით ხორცის ნაჭერს, სამშაბათსა და პარასკევს თევზის ერთ ნაჭერს, ოთხ შაბათს კვერცხს, ხუთ შაბათს კი ბულიონს მიირთმევენ. Марто მე ვიღებ ერთ ადამიანზე. Ეს ორი ბავში რა ვქნა? ბავშვებზეო სხვა მენიუ უნდა იყოსო გაკეთებულიო, მაგრამ მე რო ეხლა სახში მიმაქი საჭმელი, მე შევჭამო და ბავშვებმა ისე მიყურონ. Როგორ სხვა მენიუ რას ნიშნავს? ბავშვებს არ წენს არაფერი. ხო შეიძლება რომ ცოტაც კიდე დამიმატონ და ბავშვებს რაღაცა ვაჭამო. ხო ცოდოები ვართ არა ჩვენს ხალხი? Барыгам цоцхлат დაგმარხონდა ეგ იქნება. Მე ის нам сказали не положено, другой мне нужно. А то, что мы кушаем, то и ребенок кушает. Ребенка кормим, а мы сидим. 200 грамм არ ყოფნის ადამიანს. არ ყოფნის. Да сияში იმდენი ხალხი ეხლა არის, რომ ბოდიში და 200 грамм და შაბათკვირა, ხო, ორი დღე. Ай, რაღაცა ხო უნდა გააკეთონ, რომ რაღაცა გონეს შაბათი, პური მიეცით ადამიანს. ზოგს აქვს ფული, რაღაცა იყიდის და გააკეთებს, ზოგს არ აქვს. სიცოცხლის ბოლო დღეები აჭამეთ ამ ადამიანს, რა? Უფასო სასადილოში გაფუჭებული კვერცხი რომ შევიდა, ამას აიფის დირექტორი და მზარეული არ უარყოფენ. მათი თქმით, შეპესე იაფმა ხარვეზი მალევე აღმოფხვრა და ბენეფიციარებს საკვებად ვარგისი პროდუქტი მიაწოდა. საკვების ხარისხზე აიფის წარმომადგენლები პასუხისმგებლობას სადისტრიბუციო კომპანიებს აკისრებენ. ბენეფიციარების ბრალდებებზე განმარტებები მზარეულმა პირად საუბარში გააკეთა. აქ არის 150 ადამიანი, ასაკიანი, ამიტომ ყველას მოსაწონს, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი სტანდარტები. ჩეპესე საური გორიდან პურით სათნოების სახლს, ჯავშან სატანკო ნაწილსა და კიდევ რამდენიმე მაღაზიას ამარაგებს. უფასო სასადილო მისგან 1 კილოგრამ პურს 1 ლარად და 17 თეთრად ყიდულობს. ტენდერში მონაწილეობას ორი პირი იღებდა, მათ შორის უპირატესობა ჩეპესე საურს მიენიჭა. კომპანიის წარმომადგენელი ბენეფიციართა ბრალდებებს უარყოფს და ამბობს, რომ მათი გამომცხვარი პური მაღალი ტექნოლოგიით მუშავდება და გემური თვისებებითაც გამოირჩევა. Ეს არის 360 გრამიანი, 350 გრამი უნდა იყოს, მაგრამ მეტობით თუ შეფთხოვ, 360 გრამი შემოდის. აქ ზეთში მოხარშული პურია და ეგ არის ჩეულებრივი გამოშოშული პურია. ბემალის არუშულებით რომ არა გაფუნდეს.
სათნოების სახლში სურსათის ხარისხის კონტროლი ხელისუფლებამ უნდა განახორციელოს, ამბობს მომხმარებელთა დახმარების ცენტრის ეკონომიკური მენეჯერი. რეზო სანდროშულმა მეცხრიარხთან საუბარში აღნიშნა, რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის, როცა ბენეფიციარები სურსათის ხარისხზე ჩივიან. მათ მსგავსი პრობლემები ორი თვის წინაც ჰქონდათ. Რაღაც შენიშვნები პრეტენზიები ქონოდეთ ბენეფიციერებს, მაგრამ როგორც მოგახსენეთ, ჩვენამდე არაფერი შეტყობინება არ მოსულა. Პრეტენზიების არსებობის შემთხვევაში უნდა მოიქცეს შემდეგნაირად, ჩემის აზრით, რა თქმა უნდა მიმართოს დაუყოვნებლივ სურსათის უვნებლობის სამსახურს, რომელიც შეამოწმებს, ანალიზს აიღებს, შეამოწმებს და მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებებს. ახალციხის სათნოების სახლმა არამომგებიანი არაკომერციული იურიდიული პირის სტატუსით ფუნქციონირება 2 მარტიდან დაიწყო. აქ სადილს 168 ბენეფიციარი მიირთმევს. აიპის დირექტორი ნათია მელიქიძე კომენტარს არაკეთებს. მიზეზად კი ჯანმრთელობის მდგომარეობას ასახელებს. პირად საუბარში აღნიშნავს, რომ 10 თვის განმავლობაში შეჭირვებულთა გამოსაკვებად ქალაქ ახალციხის ბიუჯეტიდან 75000 ლარია გამოყოფილი. მელიქიძე ამბობს, რომ ბენეფიციართა ერთ-ერთ პრობლემაზე ულუფის რაოდენობის გაზრდაზე მუშაობს. Უფასო სასადილოთი მოსარგებლეების პრობლემებზე ახალციხის მერის მოადგილე საუბრობს. ზაზა თამარაშვილი ირწმუნება, რომ ბენეფიციარები ბევრად უკეთეს პირობებში იმყოფებიან და ულუფაც საკმარისია. Არავინ დაზღვეული არ არის, რომ ასე ვთქვათ, რაღაცა თლად, რაღაცა უხარისხო პროდუქტი სადღაც შეხვდეს ოდესმე. ოღონდ თავარი საერთო ჩვენ მოწადინებული ვართ, რომ მაქსიმალურად მაღალხარისხიანი პროდუქტი მიეწოდოს ჩვენს ბენეფიციარებს და ის მენიუ, რომელიც აღთ ყოველკვირეული რომ სისტემატურად მიეწოდება თავის სამართლებელი მერიას ნამდვილად არაფერი არ აქვს. პირდაპირ მინდა გითხრათ, ეს არის ის პროექტი, რომელიც ერთ-ერთი ასეთი თავმოსაწონი პროექტია ჩვენთვის. სათნოების სახლში ხორცის დისტრიბუციას ტენდერში გამარჯვებული კომპანია ინდმეწარმე ხათუნა პეტრიაშვილი ახორციელებს. მისი თქმით, უფასო სასადილოში საქონლის ხორცი სასაკლაოდან, გაყინული ქათმის ბარკალი კი მაღაზიიდან მიაქვთ. ხათუნა პეტრიაშვილმა მედიასთან კომენტარი არ გააკეთა. შეიძლება უბრალოდ დისტრიბუციას ახორციელებ თუ როგორ არის? სატენდერო დოკუმენტაციაში მითითებულია, რომ სათნოების სახლისთვის პროდუქტის მიწოდება კვირაში ერთხელ ყოველ ორ შაბათს დილის 9 საათამდე უნდა მოხდეს. ამას ხათუნა პეტრიაშვილის მეუღლე კახაბერ პეტრიაშვილიც ადასტურებს, თუმცა ინდმეწარმე ხათუნა პეტრიაშვილმა ქათმის გაყინული ბარკლები უფასო სასადილოში სამშაბათს იმ დროს მიიტანა, როცა ჩვენი გადამღები ჯგუფი სათნოების სახლში იმყოფებოდა. დისტრიბუტორმა ტრანსპორტირება მსუბუქი ავტომანქანით მოახდინა. კახაბერ პეტრიაშვილმა ჩვენთან სატელეფონო საუბრისას აღნიშნა, რომ დისტრიბუციას მაცივრიანი მიკროავტობუსით ახორციელებს. ხორც პროდუქტების ტრანსპორტირების წესზე სურსათის ეროვნული სააგენტოს, სურსათის დეპარტამენტის უფროსი საუბრობს. კახა სოხაძემ განაცხადა, რომ აღნიშნულ საკითხს სურსათის ეროვნული სააგენტო შეისწავლის. გამიტანილი საშუალება უნდა იყოს განკუთვნილი სურსათის ტრანსპორტირებისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. უზრუნველყოფილი იქნას შენახვისა და გადაზიდვის ტემპერატურული რეჟიმი. ამიტომ ეს უნდა იყოს უზრუნველყოფილი უცხოებად. გადასაზიდი საშუალება ავტოტრანსპორტ ამჯერ შემთხვევაში უნდა იძლეოდეს ამის საშუალებას და გარანტიას. ეს არის სამართლის დარღვევა და მასზე უკვე ზოგადად შესაძლებელი გასაზრდელი. სათნოების სახლს დანარჩენი პროდუქტით, მათ შორის გაყინული თევზით, შეპესე იაფია მარაგებს, რომელიც სამჯერ ჩავარმილი ტენდერის შემდეგ მეოთხედ გამოცხადებისას შეირჩა. როგორი ხარისხისაა თევზი, რომლითაც შეჭირვებულები იკვებებიან? კომპანიის წარმომადგენლები აღნიშნულ საკითხზე კომენტარს არ აკეთებენ.